მეგობრებოს, ეგეც ეს ყვარსკოლები დამთავრდა 14 იანვარს. მოგეხსენებათ, რომ მე ბელონესგან მივიღე საჩუქარი, ვაუჩერი და 6 თვის შემდეგ როგორც იქნა მოვედით. აი, მე დედა საჩუქარი. მოგეხსენებათ, რომ მე დამტოვა ბელონა მუსაჩუქრებს და ძალიან დიდი მადლობა მოგეხსენებათ. განახებთ ახლა ცოტა ხანში. სანაც ხარისხი არის გასაოცარი. ბელონა, ბელისიმა ბელონა. მოკლედ ესეთი გარე ავეჯი შევარჩიე. სახლიდანაც განახებთ მე უფრო სწორედ ტერასიდან, აივნიდან. ძალიან ლამაზია, ძალიან ხარისხიანი. აქ უნდა მოხვიდე თურმე. თუ გინდა რომ სახლისთვის ავეჯი შეარჩიე, ხო თათუ? ნამდვილად ასეა. აი ბარბი გოგოც როგორ დაჯექი მიდიაბა როგორ უხდები? ბარბი გერლ. სტუმრად რომ მოვალშე. ხო, აი ესე დაჯდე. ორა სილამაზია, გადასარევი.